უბრალოდ მიიღა რომ შეწყდეს ქართველების სისხლისღვრა ავღანეთში. ანუ საქართველომ და დატოვოს აი საფის მისია. ან დატოვოს, ან განახევდეს რაოდენობა ჯარისკაცების მსხვერპლი აღარ იყოს, ან ნაკლები იყოს. ყველაზე მეტი სამხედრო ყავს მეორე თუ მესამე ადგილზე ვარ ზოგადად. და ისე ვარ პირველ ადგილზე არაწევრთა შორის და ამ ხელამ სხვაფის გაღება მე მგონი არ არის საჭირო, თა ისედაც ასეთი პრობლემები არის ჩვენ ქვეყანაში. ტერიტორიები გადმოგვიწიეს საზღვრები და კიდე ოკუპირებულია და ის ქვეყანაში ხოცებიან ჩვენი ბიჭები და არ არის სწორი ჩემი. ხო, მაგრამ ხო, ყველა თუ შევაწყდით ამ ავღანეთისთვის ვიღა შევანატოში, ვიღა ვისთვის არის აი ეს ორგანიზაცია? ჩვენი ქვეყნის ომი არ არის, უცხო ქვეყნის ომია და ჩვენ რატომ უნდა ვიბრძოდეთ ავღანეთში? კი, არ არის, ეს ტერორისტთან ბრძოლაა და ტერორისტები ჩვენ არ გვიტევენ. ვისაც უტევენ იმათ მოებრძოლონ. თუ ჩამოვლენ, მე ჩვენ შევებრძოლები პირადად. ფული კეთება მაგონი. ჩემი რაც, თუმცა მეტი არაფერი. უზარმაზარი ფული კეთება. და ამის დასრულება არავის არ აწყობს. აქამდე დაასრულებდნენ ეგრევე ფული რომ ქართლს არ ესაკრება იქ, იმიტომ რომ ქართლებს იმ წამწუჩი მოიხსენიმა როგორც ოკუპანტებად იქ და მე არ მინდა. ჩემი ქართველი ბიჭები ხოცებდნენი და მაგათთვის იყვნენ ოკუპანტები. და საერთოდ კიდევ ერთხელ გიმეორე. საქართველოს მიწაზე როცა ჩვენი ბიჭები იბრძოდნენ აფხაზეთში, ისინი იბრძოდნენ საკუთარი მიწის. და იქ ჩვენ ბავშვებს არაფერი ესალმებათ. იქ ტერორისტული ჯგუფია გასაგებია. ხოდა აიცით რა შეა საქმე? ებძვიან კი, ანუ აი დასახურცირები გამაგებინა დება ისინი. იქ ისე რომ ქართველების 1500-იანი ჯარი იდგეს იქ. მე პირადად შეცირებაც არ მინდა. მე აბსოლუტურად კატეგორიული ვარ და მინდა რომ საერთოდ გამოიყვანონ საქართველოს ჯარები იქიდან. მე საქართველოს და ნატოს ურთიერთობა აბსოლუტურად ამხიბლავს რა თქმა უნდა თვითონ. ნატო მარცხილა. მე არ მომწონს და იმ. არ მინდა. არ მინდა, აი არ მინდა. ყველაფერი ალბათ იქიდან გამოდის, რომ მე არ მინდა საერთოდ ნატოსთან საქართველოს ურთიერთობა. შემა არა ვარ გარკვეული კარგად იმაში, რას ნიშნავს ნატო, რას მოგვიტანს ნატო. მე ვფიქრობ, რომ დაბალანსებული პოლიტიკა უნდა იყოს აუცილებელი. რუსეთთანაც და ნატოსთანაც და ასე რაღაც რადიკალური ცვლილება და რუსეთისკენ განდგომა და ნატოსკენ პირდაპირის მიპყრობა მე მგონი არაფერი კარგს არ მოგვიტანს რა. ჩვენ უნდა ვიყოთ რაღაც ოქროს შუალედში და ასე გადაგება ნატოზე და ყველაფრისათვის თავის გაწირე ისაც რომ ნატოში შევიდე. თუნდაც აი ამ სხვების მასაც, თუნდაც ერთი ქართველი ჯარისკაცის მასაც მე აბსოლუტურად არ მიმაჩნია სწორად და კიდევ ერთი ნატოსკენ გზა კაცისკენ უარ მოყვანს ნამდვილად. ეს მოთხოვნ არის, რომ ადამიანის უფლება იყოს ევროპაში დაცული და არ გახდეს სახელმწიფოს მაიარაღი, რაც საერთაშორისო სივრცეში თამაშებისთვის და არ ჩემი პირადი მოთხოვნ არის ეს მხოლოდ. და მეორე მოთხოვნ არის, რომ არ არის აუცილებელი პირობა ახალში სამშვიდო ღირსებაში მონაწილეობის მიღება ნატოში ინტეგრაციის. საერთოდ ტერორიზმი რა თქმა უნდა საყოველთაოს არის პრობლემა, მაგრამ ჩემი ეს საკითხი მაინც ბუნდოვანია, იმიტომ რომ ამერიკის მხრიდან ნესოთვე ყველა ჩარევა სხვა სახელმწიფოების პოლიტიკურ ცხოვრებაში სრულდება კრახით და მე მგონი ეს ერაყის შემთხვევაშიც ესე დასრულდა და საერთოდ ეგრე ხდება ხოლმე. აქ უფრო სხვა ჩარევა სხვა გზით უნდა მოხდეს და მშვიდობისთვის ბრძოლა ისევ ომით და ძალადობით ჩემი ეს არ არის ეფექტური გზა, რომ დაამარცხო ტერორიზმი. ჩვენ გვაქვს ოდნავ განსხვავებული პოზიცია, ჩვენ არ მოვიწყობთ ავღანეთიდან საქართველოს შეიარაღებული ძალების სრული კონტინგენტის გამოყვანას, არამედ ჩვენი პოზიციაა, რომ კონტინგენტი უნდა შემცირდეს გონიურო ოდენობამდე, კერძოდ გაძლიერებული ბატალიონი 1500 კაცი აბსოლუტურად საკმარისია. რამდენი კაცი უკეთავს? 1500 კაცი აბსოლუტურად საკმარისია ავღანეთში მოქმედებისთვის, მით უმეტეს რომ ჩვენ არ ვართ ნატოს წევრი ქვეყანა. ასევე ჩვენი მეორე მოთხოვნა და პოზიცია არის ის, რომ ნატოს მხარდაჭერა უნდა გახდეს ადეკვატური და უნდა გაიზარდოს საქართველოსადმი, უნდა დაჩქარდეს ინტეგრაციის პროცესი, რადგან საქართველო როგორც ნატოს არაწევრი ქვეყანა ყველაზე დიდ საქართველოს ყველაზე დიდი წვლილი აქვს ავღანეთის ოპერაციაში, სამშვიდობო ოპერაციაში და შესაბამისად ნატოს მხარდაჭერაც უნდა იყოს ადეკვატური საქართველოს ძალისხმევისა. და მესამე მოთხოვნა და პოზიცია ეს არის ის, რომ აუცილებლად უნდა გამკაცრდეს საიმიგრაციო და სავიზო რეჟიმი, რადგან ქვეყანაში რეალურად არსებობს ტერორიზმის საფრთხე. ქართველ იუზიებს ქმნიან, რომ თითქოს და საქართველოს
საქართველოს გამოყვანის, რაღაც საქართველოსთვის იბრძენის ადამიანები. მე ვფიქრობ, რომ არის ბრძენ საქართველოსთვის? არის ბრძენ საქართველოს. შენ თქვენი აზრით, ტერორიზმი არ არის საფრთხე, რომელიც შეიძლება საქართველოსაც შეეხოს და სხვა ნებისმიერ ქვეყანასაც? და თქვენი აზრით, არ არის ეს ტერორიზმი მანიპულირების იარაღი? თქვენი აზრით, არ არის ყველაზე დიდი საფრთხე, როდესაც ეკონომიკური პრობლემების და გამოიხოცებიან ბავშვები, იხოცებიან ჩვეულებრივი მოქალაქეები, ჩვეულებრივი ადამიანები, სოციალური, ეკონომიკური პრობლემები და გამომდინარე ნებისმიერ ქვეყანაში? არ არის ტერორიზმი, არ არის მესამე სამყაროში არსებული მდგომარეობა, ტერორიზმის გამოვლინება. ეგრე შევიდნენ ერაყში, ეგრე შეიჭრნენ უამრავ ქვეყანაში, მაგრამ რა იყო მიზანი? არასოდეს არის ეს კითხვა. ამ შემთხვევაში ეს მიზანი ძალიან მარტივია და ეს მიზანი ძალიან მარტივია განსასვამს. და თუნდაც რესურსებიდან დაწყებული, თუნდაც გარკვეული პიროვნებების, გარკვეული ძალების, ჯიბეების გასქელებით დამთავრებული. პოლიტიკა კატეგორიულად მეწინააღმდეგები ყველანაირ მილიტარისტულ ქმედებას ნებისმიერი ორგანიზაციისგან, ყველანაირ ძალადობრივი მეთოდით თავისი პოზიციების დაფიქსირებას, რასაც ამ შემთხვევაში ნატო ახორციელებს. თუ კი მშვიდობიანი მისია გულისხმობს მშვიდობიანად რაღაც პრობლემების მოგვარებას, შესაბამისად განმარტოთ მაშინ მშვიდობა და გაუმისოთ ერთმანეთისგან ომის სისხლის ქვა, მშვიდობიანი მოქალაქეების სხოცვა, შლეტა და რაღაც კმედეთი ნაბიჯების გადარბა. თუ კი საუბარია რაღაც განათლების, სოციალური მდგომარეობის აწევაზე, ეკონომიკურ განვითარებაზე და ასე შემდეგ.